საზოგადოებრივი ვინაობა მაუწყებლის საჭირის ტელევიზიისა და რადიოს მრჩეველთა საბჭოს კონკურსში მონაწილეთა ვინაობა უკვე ოფიციალურად ცნობილია. დღეს საზოგადოებისთვის ცნობილი გახდა იმ კომისიის წევრთა ვინაობაც, რომლებმაც მრჩეველთა საბჭოს კანდიდატები უნდა შეარჩიონ. ხუთწევრიანი კომისია უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარემ ავთანდილ ბერიძემ დააკომპლექტა. შემადგენლობის მიმართ პრეტენზიები აქვთ პოლიტიკოსებს და თავად კონკურსში მონაწილე პირებს. Ajaris Teleradio Department is a Merchel Tasabjus candidate Tashesachevis, a concurso comissis, a Merchelis candidate Tessia, Tascartet Nobili. Teleradio Department is Bort Shihutwakan to Radgilza, Otsa Totmatiganet Hadishevida. Comissis Arabi took Maropilo, Marlisi Sabjus, Tauj the Maris Motile, Missicans Hadabit Mahalis has got over every interest of Yankamum Dinare. Comissis Arab Shuris Nobili Arasan Taurobo, the media organizations Aromat Galebuna Opilion. Missas is the Arabs Bordist Arabis ethetic candidate in Ataimedaishvili. Ჩემი პრეტენზია ფიქრობ რომ საზოგადოების ძალიან დიდი ინტერესი იყო ამ საკითხთან დაკავშირებით. აქედან გამომდინარე უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის უნდა გაითვალისწინებინა და შეეყვანა კომისიაში ის ადამიანები, ვისაც ვინც საზოგადოებაში დიდი ასე ვთქვათ ცნობადობით გამორჩევა, იმ ადამიანებმა ვინც 34 ადამიანმა შემოიტანეს კონცეფცია აჯანყების ტელევიზიის განვითარების, მე არავის შეურაცხმას არ ვიყენებ, მაგრამ წმინდა ასეთი სპეციფიკის სფეროში მომუშავე ადამიანები უნდა ყოფილიყვნენ. ძალიან უხერხულია ჩემი მხრიდან, ვინაიდან მე ვარ კონკურსადი, ვისაუბრო კომისიის წევრებზე, მათ ობიექტურობაზე, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ეს ადამიანები მიიღებენ ობიექტურ გადაწყვეტილებას. მგონია, რომ უნდა ყოფილიყო უფრო მეტად მომიჯნავე ადამიანები, რომლებიც უფრო მეტად არიან ჩახედული ამ სფეროში და მუშაობდნენ ამ საკითხებზე წლების განმავლობაში. ტელევიზიის მრჩევლობის კანდიდატთა შესარჩევი კომისიის შემადგენლობით უკმაყოფილო უმაღლესი საბჭოს უმცირესობის წევრი პეტრე ზამბახიძე. მისი განცხადებით ფრაქციებთან კონსულტაციები არ გამართულა და არც უმცირესობის შენიშვნები და რეკომენდაციები ყოფილა გათვალისწინებული. ჩვენ ფაქტიურად არ მოგცემია საშუალება თითოეული კანდიდატურასთან მიმართებით მსჯელობა გამართულიყო. კონსულტაცია ფრაქციებთან არ ჩატარებულა. პირადად ჩემთან როგორც ფრაქციის წევრთან არავის კონსულტაცია ამ საკითხზე არ ქონია. შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ ეს მოთხოვნა, რაც იყო ჩვენი რეგლამენტით, არ არის შესრულებული. საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს მრჩეველთა საბჭოს წევრობაზე შეთავაზება დემოკრატიის ინსტიტუტის აღმასრულებელი საბჭოს თავმჯდომარემ კომისიის წევრთა ვინაობის გამოცხადებამდე დარჩენილი რამდენიმე საათით ადრე მიიღო. გენოგელაძე კომისიის დანარჩენ წევრებს არ იცნობს. ფიქრობ, რომ ხუთივე კომისიის წევრი ჩემი სადრით ვინ იქნებოდა, იმის მიუხედავად ყველა ყოფილიყო აქტიური ადამიანები ბოლო პერიოდში თუნდაც. არ ვიცი, ნახოთ, ხვალ ალბათ გავიცნობ, ვიცი მხოლოდ ერთმათაგანს და ნახოთ ეხა რამდენად ახლა გამოვა ესე ვთქვათ სწორი და კარგი არჩევანი. ეხა არის ამ ტელევიზიის გადამწყვეტი მომენტი რა. თუ არ იქნა სწორად შერჩეული სამეურვეო საბჭო, შემდგომ ასევე არასწორად გრძელდება ყველა პროცესი. აჭარის ტელევიზიისა და რადიოს მრჩეველთა საბჭოს საკონკურსო კომისიის წევრები გახდნენ ჟურნალისტი ბესარიონ შერვაშიძე, არასამთავრობო ორგანიზაცია სოროპტიმისტ ინტერნაციონალის დამფუძნებელი ნათელა დუმბაძე, დემოკრატიის ინსტიტუტის დამფუძნებელი გენო გელაძე და ხელოვნების მუშაკთა პროფკავშირის აჭარის ორგანიზაციის თავმჯდომარე მანანა შარაშიძე.